ეროვნული ბანკის რეგულაციები საკმაოდ მკაცრია კახაგი კნაველიძე ბაზარზე მნიშვნელოვან ცვლილებებს ელოდება. თბილისის მერია დიდი დიღმის მიმართულებით ვიარტის ხაზის მოწყობაზე მუშაობს. რა ტიპის ტრანსპორტი დაუკავშირდება დიდი დიღმის მოსახლეობა ქალაქის დანარჩენ ნაწილს? საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას, რომელსაც ბეკა ბაციკაძე გაუძღვება. ბლუმბერგის მილიარდერების ინდექსის თანახმად საქართველოს ყოფილი პრემიერ მინისტრი ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ისევ პარტია ქართულ ოცნება დემოკრატიულ საქართველოს უხელმძღვანელებს, ბოლო ერთ თვეში 50 მილიონი დოლარით გამდიდრდა. კერძოდ 2018 წლის 25 აპრილის მონაცემებით მისი ქონება 5.8 მილიარდი დოლარია, მაშინ როცა 25 მარტის მდგომარეობით მისი ქონება 5.75 მილიარდ დოლარში ადგენდა. 2018 წლის 24 იანვრის მდგომარეობით ინდექსის მიხედვით ივანიშვილის ქონება 5.92 მილიარდი იყო. ამასთან ამ დროისათვის ივანიშვილი მსოფლიოს 295 უმდიდრესი ადამიანია. ინდექსის თანახმად ივანიშვილის კუთვნილი ხელოვნების ნიმუშები 1 მილიარდ დოლარზე მეტადაა შეფასებული. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი ეროვნული ბანკის ახალ რეგულაციას აფასებს. კახაგი კნაველიძე ამბობს, რომ სების რეგულაციები საკმაოდ მკაცრია და ის მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს ბაზარზე. შეგახსენებთ, 7 მაისიდან კომერციულ ბანკებს შეეზღუდებათ გადახდის უნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის გარეშე სესხების გაცემა საზედამხედველო კაპიტალის 25%-ზე მეტად. ინიციატივებს გვესმის და ჩვენც ანუ ვემხრობით ამ ინიციატივებს, თუმცა აი ეს ბოლო რეგულაცია მე ვფიქრობ საკმაოდ მკაცრია და აი ესეთი ფორმით საკმაოდ მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს ბაზარზე. ამიტომ ჩვენ დღეს უკვე გვაქვს კონსულტაციები ეროვნულ ბანკთან და ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო ადრე ვიქნებით მზად, რომ ეს ხედვა წარმოადგინოთ და შემდეგ იმედი გვაქვს, რომ ანუ კონსულტაციების შედეგად შევჯერდებით ეროვნულ ბანკთან. ახალ რეგულაციებზე საქმის კურსის კამერასთან კომენტარი გააკეთა ბაზის ბანკის გენერალურმა დირექტორმაც დავით საავას. განცხადებით, ახალი რეგულაციები ხელს შეუწყობს იმას, რომ მოსახლეობამ იმაზე მეტი ვალი არ აიღოს, ვიდრე გადახდა შეუძლია. ეროვნული ბანკი ძალიან დიდ ყურადღებას ანიჭებს ამ მომხმარებლების ინტერესების დაცვას, მომხმარებელთა უფლებების დაცვას. შესაბამისად, ჩვენს ბანკშიც დიდი ხანია ყველა ის საკრედიტო პროდუქტი, რომელიც გაიცემა და ის პროცედურები, რომელიც გვაქვს ბანკში დაწესებული, ითვალისწინებს მომხმარებლების გადახდის უნარიანობას. შესაბამისად, ის რეგულაციები, რაზეც არის საუბარი დღეს აქ, უფრო მეტად აქცენტი კეთდება იმაზე, რომ თანაბარპირობებში მოხდეს ჩაყენება მოსახლეობის და არ კონდენსირება ეს იმაზე მეტი საავლოტვირთი ჩვენს მომხმარებელს, ვიდრე ამის გადახდა შეუძლია. ეს არის მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ეს რეგულაციები მე ვფიქრობ, რომ შეუწყობს ხელს, რომ მოსახლეობა არა იყოს იმაზე მეტი საკრედიტო ვალდებულებები, ვიდრე მათ შეუძლიათ რომ კონკრეტო მომენტში მომსახურონ. მე ვფიქრობ, რომ რეგულაციები აუცილებელია, თუკი საუბარი არის რეგულაციების სიმკაცრეზე, ეს არის ცალკე თემა, რომელიც ყოველთვის განხედვის და განჯის საგანი არის. ბაზის ბანკის გენერალური დირექტორი დღეს ასევე გამოეხმაურა ფინანსთა მინისტრის მიერ ბოლო პერიოდში გაკეთებული განცხადებებს, რომლის თანახმად ბიზნეს სესხებზე მაღალი საპროცენტო განაკვეთებია. დავით საავას შეფასებით, ბიზნესისთვის სესხებზე ხელმისაწვდომობა კრიტიკული არ არის. საუბარი საპროცენტო განაკვეთებზე ალბათ უპირიანი იქნება, რომ ჩვენ შევადაროთ იმ ტრენდს, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, შევადაროთ თუნდაც ბოლო 3-4 წლის მანძილზე, თუ რა ტრენდი აქვს საპროცენტო განაკვეთებზე. ცალსახად დავინახავთ, რომ როგორც საცალ მიმართულებით, ასევე ბიზნეს მიმართულებით გვაქვს კლება, რაც რა თქმა უნდა კარგია, რომ ხელმისაწვდომობა იზრდება. თუმცა საპროცენტო განაკვეთების კლება დაკავშირებული არის ზოგად რეიტინგებთან, ქვეყნის რეიტინგებთან და იმ სასწრების ღირებულებასთან, რომელსაც ბანკები იზიდავენ, რომლის მეშვეობითაც შემდეგ ჩვენ ვახდენ ჩვენი მომხმარებლების დაკრიტებას. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ ზრდის პირობებს, რომელიც დღეს გვაქვს ქვეყანაში, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ მომავალშიც გავაგრძელოთ ეს ტრენდი და შესაბამისად შემცირდეს განაკვეთები და უფრო მეტად გაიზარდოს ხელმისაწვდომობა. თუმცა დღესაც ვთვლი, რომ ბიზნესისათვის სესხებზე ხელმისაწვდომობა არ არის ძალიან კრიტიკული ჩვენი ქვეყნისათვის.
მოქალაქეების მხრიდან ყველაზე მეტი პრეტენზია საბანკო ტრანზაქციებთან დაკავშირებით ფიქსირდება ეროვნული ბანკის მონაცემებით. 2017 წლის განმავლობაში კომერციულ ბანკებში ტრანზაქციების კუთხით 1115 პრეტენზია დაფიქსირდა, 817 პრეტენზია მოქალაქეებს ბანკების ადმინისტრაციისა და მომსახურების კუთხით ჰქონდათ, 301 შემთხვევა კი პრეტენზიებს შეიცავდა ჯარიმებისა და ვადაგადაცილებულ საკომისიოებთან დაკავშირებით. ყველაზე ნაკლებად პრობლემატურია კრედიტის წინასწარ დაფარვის საკომისიო, ასეთი სულ 4 შემთხვევა დაფიქსირდა. სულ კი 2017 წელს ეროვნული ბანკის მონაცემებით მოქალაქეების მხრიდან 3665 პრეტენზია დაფიქსირებული. აღსანიშნავია, რომ 2562 შემთხვევაში პრეტენზია უსაფუძვლოდ მიიჩნიეს, 946 შემთხვევაში კი საფუძვლიანად პრეტენზია საფუძვლიანად ჩათვალეს, მაგრამ პრობლემა არ აღმოიფხვრა 49 შემთხვევაში. Ორეთა 17 წელს ფინანსთა სამინისტროს აგამოძიებო სამსხურის თანამშრომლებმა 558685 კოლოფი აქციზო სიგარეტი ამოიღეს საგამოძიებო სამსხურის მიერ BMG-სთვის მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით. 2016 წელთან შედარებით გასულ წელს აქციზო სიგარეტების რაოდენობა 21-ჯერ გაიზარდა, რაც შეეხება 2018 წლის მაჩვენებელს. მხოლოდ პირველ კვარტალში საგამოძიებო სამსხურმა 33627 კოლოფი აქციზო სიგარეტი ამოიღო, ანუ იმაზე მეტი ვიდრე მთლიანად 2016 წელს. ეს მაჩვენებელი 2016 წელს 56557 კოლოფი იყო. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსხურის ინფორმაციით 2017 წელს 4-ჯერ აგაზრდილი აქციზო სიგარეტის გამოშვება შენახვა რეალიზაცია გადაზიდვის მუხლით სისხლის ამართლის საქმეების რაოდენობას. თბილისის მერია დიდი დიღმის მიმართულებით BRT-ის ხაზის მოწყობაზე მუშაობს. სპეციალური ზონის მოწყობის შემდეგ რა ტიპის ტრანსპორტი იმოძრაებს დიდი დიღმიდან ქალაქის ცენტრისკენ? ეს უკვე ფინანსებზე იქნება დამოკიდებული. ეს შეიძლება იყოს როგორც 18-მეტრიანი ავტობუსები, ასევე განიხილება ტრამვაის ან მეტროს მოწყობაც. როგორც აქმის კურსს ეთერში თბილისის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსმა მამუკა მუმლაძემ განაცხადა, მისი პერსონალური სურვილი და მოსაზრებაა, რომ რუსთავიდან ცხეთის მიმართულებით არსებობდეს სატრანსპორტო პირდაპირი ხაზი, ერთმანეთთან დამაკავშირებელი მეტროთ. რომელი იმოძრავებს, ეს არის საშუალებიდან გამომდინარე უკვე. საშუალება გვექნება ჩვენ ავტობუსების ხიდასთან ერთად და 18 მეტრიან ავტობუსს შეუშვებთ, რომელიც დიდი დიღმიდან ძალიან სწრაფად გამოიწოვს გზავს, და საშუალებიდან გამომდინარე ეს BRT-ის ხაზი შეიძლება გამოიყენოთ, ამოიღოთ 18 მეტრიანი ავტობუსები და გაუშვას მიწისზედა ტრანსპორტი მეტრო ან ტრამვაი. დღეიდან ადგილობრივ ავიარეისებზე ფასები იცვლება. გაერთიანებული აეროპორტების ინფორმაციით ნატახტარი მესტია ნატახტარის ერთი მიმართულებით 12 წელს ზევით მგზავრის ავიაბილეთის საფასური 90 ლარი ხდება, რაც გასული წელს 65 ლარი ღირდა. ქუთაისი მესტია ქუთაისის მიმართულებით 50 ლარის ნაცვლად 50 ლარი იქნება ნაცვლად 40 ლარისა. ნატახტარი ამბროლაური ნატახტარის მიმართულებით ფასი უცვლელი რჩება და მგზავრობა 50 ლარი ეღირება. რაც შეეხება თბილისი ბათუმი თბილისის რეის ერთი მიმართულებით 12 წელს ზევით მგზავრის ავიაბილეთის საფასური 125 ლარი იქნება ნაცვლად 90 ლარისა. როგორც საქართველოს გაერთიანებულ აეროპორტებში განმარტავენ, ფასების განახლება ფრენებზე მოთხოვნის ზრდით არის გამოწვეული. იმერეთში 200 მეგავატი სიმძლავრის ქარის სადგურის მშენებლობა იგეგმება. პროექტი კომპანია Infinity Energy-ს ეკუთვნის. ამ ეტაპზე კონკრეტული ლოკაციების შესწავლა დასრულებულია და კომპანია სახელმწიფოსთან მოლაპარაკების რეჟიმშია. იმ შემთხვევაში, თუ პროექტი სამშენებლო ეტაპზე გადავა, ახალი ქარის სადგურისთვის დაახლოებით 250 მილიონი დოლარი დაიხარჯება. ჩვენ საქართველოს მთავრობასთან შეთანხმების საფუძველზე მიღებული გვაქვს ექსკლუზიური პირობებით 5300 ჰექტარი ტერიტორია გამოსაკვლევად, სადაც ჯამში 100 ტურბინაზე მეტის განთავსება არის შესაძლებელი, რაც 420 მეგავატზე მეტ ენერგიის მიღების საშუალებას მოგცემს. ეს მთლიან ტერიტორიის პოტენციალზე არის საუბარი. ახლო მომავლის პერსპექტივა 200 მეგავატით განსაზღვრება, რაზეც საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემასთან აქტიურად მუშაობთ, რომ ამ ასეთ სიმძლავრის ენერგიის ქსელში ინტეგრირება შესაძლებელი გახდეს. საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილედ მზია გიორგობიანი დაინიშნა 2014 წლის აგვისტოდან. მზია გიორგობიანი საქართველოს ფინანსთა სამინისტროში სახელმწიფო ვალის და საგარეო დაფინანსების დეპარტამენტის უფროსის მოადგილის თანამდებობას იკავებდა. ამავე სამინისტროში სხვადასხვა პოზიციაზე მუშაობდა 2001 წლიდან. საჯარო სამსახურში გადმოსვლამდე კი დასაქმებული იყო კერძო სექტორში. მაიაც კიტიშვილს ამ ეტაპზე სამი მოადგილე ჰყავს. პირველი მოადგილე ირაკლი ქარსელაძე, რომელიც ასევე საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის თანამდებობას იკავებს. მოადგილეები არიან ილია ბეგიაშვილი და მზია გიორგობიანი.
28 და 29 აპრილს ჩაქვი მახინჯაურის საავტომობილო გვირაბი ყველა სახის ავტოტრანსპორტისთვის გადაიკეტება საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით. მიზეზი პროფილაქტიკური სამუშაოებია და დასუფთავება. უწყებაში ამბობენ, რომ ავტოტრანსპორტის ნაკადი გადაერთვება გვირაბის ქობულეთი ბათუმის მიმართულებაზე აღნიშნული რეჟიმით მოძრაობა საპატრულო პოლიციის უშუალო ზედამხედველობით და კოორდინაციით განხორციელდება. ავსტრიული კომპანია როზენბაუერი საქართველოში სახანძრო ტექნიკის წარმოებას დაიწყებს. საწარმო დელტას ბაზაზე ამოქმედდება ეს კომპანია. ავსტრიული კომპანიის საქართველოს ბაზარზე შემოსვლის გადაწყვეტილება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უპროსის გიორგი მღევრიშვილისა და კომპანია როზენბაუერის აღმასრულებელ დირექტორის დიტერ სიგელის შეხვედრაზე იქნა მიღებული. როზენბაუერის აღმასრულებელ დირექტორის თქმით, კომპანია დაინტერესებულია, რომ პირველი ქართულ ავსტრიული სახანძრო მანქანა უმოკლეს დროში აეწყოს. საქართველოს ბანკმა მცირე და საშუალო ბიზნესის წამოწყების მხარდაჭერისა და განვითარების ხელშეწყობის მიზნით უნიკალური ქართულენოვანი პორტალი ბიზნეს ჰაბი შექმნა. პორტალის საშუალებას აძლევს დაინტერესებულ პირებს გაეცნონ ბიზნესისთვის საჭირო და აქტუალური ინფორმაცია სხვადასხვა სახის ბიზნეს სტრატეგიას და მათ საშუალებას მისცემს ნებისმიერ ადამიანს მიიღოს რჩევები, თუ როგორ წამოიწყოს, განავითაროს ან გააფართოვოს საკუთარი ბიზნესი. პორტალის მნიშვნელოვანი ნაწილი თავმოყრილია ეგრეთ წოდებულ ტაბში იდეიდან წარმატებამდე, სადაც მოცემულია კონკრეტული რჩევები და ინსტრუმენტები. საქართველოს ბანკი დღეს აცხადებს ქართულენოვანი პორტალის შექმნას, რომელიც მიმართულია მცირე და საშუალო ბიზნესების წახალისებისთვის. ამ პორტალზე არის თითქმის ენციკლოპედიური ინფორმაცია დაწყებული რეგულაციური სამართლებრივი ნორმებიდან, დამთავრებული ძალიან პრაქტიკული რჩევებით დამწყები ბიზნესმენებისთვის, თუ როგორ დაიწყონ, თუ განავითარონ თავიანთი ბიზნესი. ხო, შეიძლება ეს საზოგადოება მაგიქოს, როგორც საქართველოს ბანკის ერთგვარი პასუხი ბოლო მოვლენებზე, რაც განვითარდა თუნდაც ფინანსთა მინისტრის განცხადების შემდეგ. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება აღიქვას, თუმცა ამ პორტალზე მუშაობა უკვე 6 თვე მიმდინარეობს და მე მოხარული ვარ, რომ დღეს უკვე ვაცხადებთ ამ პორტალის გაშვებას. საქართველოს ბანკისთვის მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულება არის ერთ-ერთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მიმართულება. კომპანია ჩირინა BUBU თქვენთვის და ჩვენთვის კარგად ნაცნობი პროდუქტებია. დღეს მანანა მანჯგალძის რუბრიკაში საქმიანები უკეთ გავიცნობთ ადამიანს, რომელმაც დღეს არსებული წარმატებული ბიზნესი ნულიდან დაიწყო. რევაზ ვაშაკიძე რუბრიკაში საქმიანები. ეს რამდენიმე ათეული ჰექტარი მიწა თბილისიდან რამდენიმე კილომეტრში რომ არ მეგულებოდეს და არ ვიცოდე რომ ეს სოფლები სართიჭალა, გამარჯვება და მარტყოფია, ვიფიქრებდით რომ სადმე შუაგულ ევროპაში ვართ. თამამად შეიძლება ითქვას, რომ აქაური ათასობით ფრინველი უკვე ევროპაში, ევროკავშირსა და ნატოშიც კია. ეს ხუმრობი და ეს ფერმა, კომბინირებული საკვების საწარმო, გადამამუშავებელი ქარხანა, ლაბორატორია, საწყობები, მაცივრები, ინკუბატორები, წყლის აქვაბეები, ბოილერები, დაგებული გზები, სანიტარული ნორმები, ელექტრომანქანები და ასე შემდეგ, თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტების სრულისაზომია. ოლაფერი 2009 წელს დაიწყო, როცა რუსეთიდან საქართველოში ჩამოსვლა გადაწყვიტა. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი კახა ბენდუკიძის საქართველოში დაბრუნება გახდა. მეორე კი მეორის პრინციპული პოზიცია, შვილები არ გარუსებულიყვნენ და დაბრუნდა. ჩვენ დაახლოებით გადაწყვეტილებაა, რომ დასრულებით რუსეთში დაახლოებით ერთდროულად მივიღეთ, რომ სხვადასხვა ინსტიტუტში. შემდეგ, როდესაც კახა წავიდა ბიზნესში, ის უფრო ადრე წავიდა, მე მოგვიანებით ჩვენ მაშინაც გქონდა ურთიერთობა, მე ერთად ცხოვრობდით. ჩვენი კარიერები გვერდით იყო და ცირკული გავლენა იყო. თავის დროზე რუსეთში წასვლაც კურსელებმა და მეგობრებმა რეზო ვაშაკიძემ და კახა ბენდუკიძემ ერთად გადაწყვიტეს. მაშინ მეცნიერებაზე, სამეცნიერო ცხოვრებაზე, კვლევებსა და აღმოჩენებზე ფიქრობდნენ. გენური ინჟინერია, მოლეკულური ბიოლოგია, მისაბრაზე რეგალიები თანმიმდევრობით იცვლებოდა. დოქტორი, პროფესორი, პერესტროიკამ კარი უცხოეთშიც გახსნა, მაგრამ ყველაფერი საბჭოთა კავშირის დანგრევასთან ერთად ჩამოიშალა. 34 წლის სულ სხვა გამოწვევების წინაშე დადგა. მეცნიერება აღარავის ჭირდებოდა, ამიტომაც განცხადება დაწერა და სამსახურიდან წამოვიდა.
მე იმ გაგებით, რაც საბჭოთა კავშირში, ძალიან წარმატებული მეცნიერი ვიყავი. გამომდინარე იქიდან დაახლოებით 34 წლის ასაკში ექსპერიმენტულ დარგში, როგორც არის მოლეკულური ბიოლოგია და გენური ინჟინერია, დავიცავი სადოქტორო დისერტაცია და მე მქონდა ძალიან აქტიური ურთიერთობა უცხოელ მეცნიერებთან. ყველაფერი ნულიდან დაიწყო. ნული კაპიტალი, ნული გამოცდილება, ამიტომაც პირველი ბიზნესის წამოწყება უშედეგო აღმოჩნდა. ბოლოს ისე ვინც ფეროს მიადგა, რაშიც ყველაზე კარგად ერკვეოდა: ქიმიური წარმოება. რუსეთში დიცულებებს დიდი დაბნეულობა ახლდა. მაშინ ბევრმა არ იცოდა, როგორ და სად უნდა გაეტანა ნაწარმი. ვინ შეიძლება ყოფილიყო დაინტერესებული მყიდველი, მან იცოდა და ეს დაიწყო. ახალი საქმიანობა ქიმიურ წარმოებაში. დღეს მოსკოვის, ვოლგოგრადისა და ტამბოვის საწარმოთა წლიური გაყიდვები $400 მილიონ აღემატება. მე გამოვიყენე ის ჩემი უპირატესობა, კერძოდ ქიმია და ქიმიის ცოდნა და ამით უკეთ ნაბიჯები გავაკეთე საერთო ბიზნესში. იქ დაახლოებით შეადგენს $400 მილიონ წლიურს გაყიდვა. პრობლემები რუსეთში ბიზნესის აწყობის შემდეგ გაჩნდა, როცა წარმოების პოტენციალი და სარგებელი დაინახეს. რუსული კრიმინალური გაგების ბიზნესი ჩაერთო, აქედან ერთ-ერთი იმ ცნობილ სიაში მოხვდა, რომელსაც ცნობილი სანქციები შეეხო. ეს დაახლოებით იყო 2006 წელს, მათ შორის ეს ვექსელბერგი, თუ ალბათ რომელიც ახლა სიაში მოხვდა, მას უნდა ჩაგდება და რეიდერის განხორციელება იყო. ნუ ჩვენ მოვიგერიეთ. საქართველოში უკვე დაწვრილებით გაწერილი გეგმით დაბრუნდა. დეტალებში ჰქონდა შესწავლილი, როგორ და რამდენს მოიხმარს ქართული ბაზარი, რამდენს საჭიროებს და რამდენს ითხოვს ექსპორტი. მთავარი პრინციპი: დააწყო წარმოება, ჯანსაღი პროდუქტი, ადგილობრივი წარმოების რესურსი, ეკოლოგიური გარემო, უნარჩენო წარმოება, სანიტარული ნორმების დაცვა და სრული გამჭვირვალება. ბიუბიუ 2013 წელს გაიხსნა და 100 მილიონზე მეტი ინვესტიცია ჩაიდო. უახლესი ევროპული დანადგარები, ტექნოლოგიები, მანქანები, მართვის პულტები, უახლესი სტანდარტები, შენობა, ნაგებობები, ვენტილაცია, დეზინფექციის საშუალებები, სანიტარული ნორმები, ყველაფერი გათვლილია და ბაზარზე მორგებული. დღეს ბიუბიუ წელიწადში 15000 ტონა ქათმის ხორცს აწარმოებს. ეს რიცხვი 2020 წელს 20000 მიაღწევს. საწარმო სრული ციკლით მუშაობს. ბიუბიუს ამუშავებამ ახალი ბიზნესი წაახალისა. ეზობლად სიმიდისა და ხორბლის ყანები გაჩნდა. ჩვენ ერთ ადგილზე ვერ შექმნით იდეალურ ორგანიზაციას. თუ გვერდით მეზობელი იქნება ძიმე პირობებში და არ იქნება წარმატებული. ამიტომ ჩვენ შევეცადეთ, რომ შეგვიგვნა ისეთი გარემო, რომ ყველა მწარმოებელი ხორბლის, სიმგიდის, რომ ჩვენ იყოს მათი მომხარებელი. ბიუბიუ თავის მთავარ პრინციპს ავითარებს: ყველაფერი ქართული და ადგილობრივი წარმოების. საწარმოში დასაქმებულებიც ადგილობრივები არიან, მათი სპეციალური შეკვეთით ტექნოლოგიებიც ქართული მენიუთი ჩამოდის. ის ჩვენი შეკვეთა იყო, რომ მენიუ, რომელსაც ჩვენ ხმარდა სხვა საწარმო სხვა ეტაპზე, რომ ყველგან იყოს ქართულ ენაზე. იმიტომ ჩვენ შედარებით დაბალ კვალიფიციური ხალხისთვის ინგლისური ენის ზონა ჩვენთვის აუცილებელი არ არის. საწარმოში ელექტრომანქანებით გადაადგილდებიან. ეკოლოგია და უნარჩენო წარმოება, ეს არჩევანი კომპანიამ თავიდანვე გააკეთა და სერიოზული ინვესტიციების განახორციელა. მოხმარებული წყალი მთლიანად სუფთავდება, იფილტრება და ისე გაედინება. ნარჩენებისგან კი ახალ პროდუქტებს ქმნიან: ცილები, პროტეინები და ცხიმები. ეს გადამამუშავებელი ქარხანა თავის დროზე 2 მილიონი ევრო დაჭდა. ხარჯი 2 წელიწადში სრულად დაფარა და დღეს უკვე მომგებიან ბიზნესად იქცა. აქ არც ქათმის წონი გაწუხებთ, არც ნარჩენის და არც გადამამუშავებელი პროდუქტის. მიიღება ქათმის ნარჩენებისგან. ჩვენ ვღებულობთ სამ პროდუქტს, ეს არის ფრინველის, ბუმბულის და სისხლის ფქვილი, ხორცის ფქვილი და მე მიიღე ქათმის ქონი. ეს ერთ-ერთი პროდუქტი არის ეს, რომელიც საკმაოდ ძვირად ღირებულია, დაახლოებით კილოს ფასი არის 2 ლარი. საქართველო არის იმპორტიორი ამ პროდუქტის, ერთის მხრივ. და ჩვენ ფაქტობრივად ჩავანაცვლეთ ეს იმპორტი. საქართველოში არის ბევრი ორგანული ნარჩენები, რომელსაც სურსეთის ეროვნული სააგენტო ევრის, მაგრამ მაინც წარმოიქმნება, ჩვენ ვიცით, და რომელიც ფაქტობრივად ხდება გრუნტის დანაგვიანი. ხო. მაგალითად, ევროპის, ვთქვათ, ისრაელის და ბევრი ცივილულ ქვეყნაში ეს სისხლის სამართლის დანაშაულად ითვლება. ფერმიდან სუფრამდე პროდუქტი უსაფრთხოდ უნდა მივიდეს. აქ ასეთულია, ამიტომაც საწარმოს თავისი ლაბორატორია ემსახურება.
საერთო მიკრობიოლოგიურ ლაბორატორია, სადაც ვატარებთ ჩვენ მიკრობიოლოგიურ კვლევებს. ყველა პროდუქცია, რომელიც გადის ბაზარზე, მოწმდება ISO სტანდარტების მიხედვით და აგრეთვე თვითონ კომპანიაში და თვითონ ფერმაში თანამშრომლებიდან დაწყებული ბოლო ეტაპამდე აი ეს ლაბორატორია და ჩვენი გუნდი უწევს მთლიან მომსახურებას. სამეცნიერო რეგალიები დახუნზული აბრა ახლა სახელობითმა თეთრმა ხალათმა შეცვალა. თავისებურად უძღვება ბიზნეს. ოფისების მიუხედავად ვერსათნახავთ მის პირად კაბინეტს. არც ქართული გაგების ბიზნესმენი ვით არ გამოიყურება. შვიდათ უყურებს მოვლენებს. აღმოჩნდა, რომ წლებთან ერთად ახალი გამოწვევები, ახალი ინტერესები ჩდება. ბიზნესი სიახლეებს ითხოვს. მალე კომპანია სოსისებისა და ძეხოულის წარმოებას იწყებს და ბაზარზე ბიუბიუს ინდაურიც გაჩდება. ბატონი რეზოკი კიდევ უფრო შორს მიდის. ხელოვნური ბალახის ბიზნესში ინაცვლებს ებრაელ პარტნიორებთან ერთად. ეს მისი უახლესი გეგმებია. ეს ასაწყობა მეურნეობა. ახლა ვაშლის ბოლო პარტია იტვირთება საექსპორტოდ. ვაშლის ბაღები 4 წლის წინ გააშენა მარტყობში. როგორც კი ფეხს შედგა, მიფიქრებ, რომ სხვაგან ხარ, სადღაც ევროპაში, მოვლილი დამუშავებული სიმეტრიებითა და სტანდარტებით. უცნაური აქაურობა მაშინ ხდება, როცა წვიმისა და სეტყვის სეზონი იწყება. მთელი ბაღი შალითა შეეხვევა. ბადეებშლიან და რამდენიმე ჰექტარ ბაღს დამცავ საფარსაფარებენ. ერთი სიტყვით, თუ გინდათ ევროპაში მიხვდეთ, შეგიძლიათ დასათვალიერებლად ექსკურსიაზე, როგორც ამ ბოლოს. ვიეტნამელების დელეგაცია იყო თბილისიდან 20-30 კილომეტრში ბიუბიუს საწარმოს ეწვიოთ. განაგზობთ გადაცემას. ბაზის ბანკი გაფართოებას განაგზობს. კომპანიამ დღეს თელავში მეორე ფილიალი გახსნა. ახალ სერვის ცენტრში 20-ზე მეტი ადამიანი დასაქმდა. მომხმარებელს ახალ ფილიალში სრული საბანკო მომსახურების მიღება შეუძლია. ბანკში აცხადებენ, რომ გაფართოების პოლიტიკის გაგრძელება საომოლოდო ციგეგმება. ბაზის ბანკი გაფართოებას განაგრძობს. 16 წლის წინ თელავში პირველი რეგიონული ფილიალის გახსნის შემდეგ ქალაქს ახალი სერვის ცენტრი შეემატა. ბანკის ახალი ფილიალის მისამართი ერეკლე მეორის ქუჩა ნომერი 1-ია. ახლად გახსნილი სერვის ცენტრი უნივერსალურია და იგი მომხმარებელს ბაზის ბანკში არსებულ სრულ საბანკო მომსახურებას თავაზობს. სერვის ცენტრში 20-ზე მეტი თანამშრომელი ამ ეტაპზე დასაქმებული. ჩვენ ხედავთ იმ პოტენციალს, რაც ქალაქს გააჩნია რეგიონს, როგორც წარმოების, ოქს მეურნეობის, ასევე ტურიზმის მიმართულებით. აქედან გამომდინარე, მივიღეთ გადაწყვეტილება კიდევ უფრო მეტად გავაფართოვოთ ჩვენი ბიზნესი აღნიშნულ ქალაქში. ბაზის ბანკში ამბობენ, რომ სერვის ცენტრი შესაბამისობაშია თანამედროვე სტანდარტებთან და გათვლილია როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირებისთვის. ბანკის ბიზნეს კლიენტები ძირითადად მევენახეები არიან, რაც ღვინის წარმოებით ცნობილი კახეთისთვის გასაკვირი ნამდვილად არ არის. თელავის ღვინის მარანი ბაზის ბანკთან თანამშრომლობს 16 წელია. სტანდარტულობა დაიწყო თელავის ფილიალის გახსნის დღიდან და ყოველწლიურად ვითარდებით. ბაზის ბანკი ვიცხებთ იმიტომ, რომ მომსახურების ხარისხი აქვს ძალიან მაღალი, ანუ ძალიან მცირე დრო ჭირდებათ ნებისმიერი ოპერაციის შესასრულებლად და პირობები არის ძალიან მისაღები ჩვენისთვის და ჩვენი კომპანიისთვის. ბანკისთვის ადგილობრივი წარმოების, აგრომიმართულებისა და მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსება პრიორიტეტული მიმართულებაა. აქ მიაჩნიათ, რომ ამ სექტორის დაფინანსებით ისინი მხარს უჭერენ ქვეყნის ეკონომიკის განვითარების მთავარ მამოძრავებელ ძალას. მას შემდეგ, რაც ბაზის ბანკი ჩინურ ჰუალინგ ჯგუფში გაერთიანდა, გაფართოების მიმართულებით გააქტიურებას გეგმავს. რაც შეეხება ზოგადად ჩვენს სტრატეგიას რეგიონებში გაფართოვებასთან დაკავშირებით, ჩვენ განსაკუთრებით გავაქტიურებთ მას შემდეგ, რაც უმსხვილესი კონგლომერატი ჰუალინგ ჯგუფი შემოვიდა ჩვენი აქციონერების რიგებში. ჩვენ გაგვიჩნდა ძალიან ძლიერი ფინანსური მხარდამჭერი, შესაბამისად ჩვენ გვაქვს იმისი საშუალებაც, იმისი ამბიციაც, რომ მაქსიმალურად ბევრ აქტიურ რეგიონში ვიყოთ წარმოდგენილები. 1993 წელს 5 მილიონი ლარით დაწყებულ ბიზნესს დღეს უკვე მძლავრი ფინანსური პარტნიორები ჰყავს საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის, EBRD-ის, მსოფლიო ბანკისა და სხვა საფინანსო ინსტიტუტების სახით. ამ ეტაპზე ბანკი საქართველოს 7 ქალაქში 20-ზე მეტ ფილიალს ფლობს.
საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით 2019 წელს მსოფლიო ეკონომიკის ზრდა შემცირდება. WhatsApp-ი კი ევროკავშირის წევრ ქვეყნებში მომხმარებლების მინიმალურ ასაკს 16 წლამდე ზრდის. მსოფლიო ეკონომიკის და ბიზნეს სიახლეები ტრადიციულად ლევან თაღიაშვილმა მოამზადა. ჩინური კომპანიის Tencent Holding-ის აქციების ფასი იანვრის შემდეგ 114 მილიარდი დოლარით შემცირდა და ახლა მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 381 მილიარდ დოლარს შეადგენს. შეგახსენებთ, რომ ის ერთ-ერთი კომპანია იყო, რომლის ღირებულებაც 500 მილიარდ დოლარს აღემატებოდა. ასევე მკვეთრად დაცემულია Facebook-ის აქციები, რომლის ფასი ამჟამად 481 მილიარდ დოლარს შეადგენს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიხედვით 2019 წელს მსოფლიო ეკონომიკის ზრდა შემცირდება. CNN მანის მიხედვით 2017 წელს ზრდის მაჩვენებელი 3.9% იყო, რაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პროცენტია უკანასკნელი 6 წლის განმავლობაში. თუმცა 2018-19 წლებში ზრდა 49.7%-ამდე შემცირდება. IMF-ის მონაცემებით ეს ტენდენცია 2020 წელსაც გაგრძელდება. კომპანია WhatsApp-ი ევროკავშირის წევრ ქვეყნებში მომხმარებლების მინიმალურ ასაკს 16 წლამდე ზრდის. ამის შესახებ ინფორმაციას BBC აუცილებს, რომლის მიხედვითაც წინა ზღვარი, რომელიც 13 წლის ასაკის მოზარდებს ეხებოდათ, მაისის თვეში შეიცვლება. შეგახსენებთ, რომ კომპანია WhatsApp-ი 2009 წელს დაფუძნდა და მისი მომხმარებლების რაოდენობა 1.5 მილიარდ ადამიანს აჭარბებს. ავიაკომპანია Air France-მა თანამშრომელთა გაფიცვების გამო 300 მილიონი ევრო დაკარგა. თანამშრომლები ავიაკომპანიისგან ინფლაციის გამო კომპენსაციის სახით ხელფასის 6%-ით გაზრდას ითხოვენ. 22 თებერვლიდან ეს უკვე მე-11 გაფიცვაა. მოლაპარაკებების დროს მენეჯმენტმა გაფიცულებს 4 წლის განმავლობაში 7%-იანი ზრდა შესთავაზა, თუმცა ხელშეკრულებას საკმარისი რაოდენობის ხელმოწერა არ მიუღია. კრიპტოვალუტების ზრდა დროებით შემცირდა, რადგან CoinMarketCap-ის მიხედვით მათი ჯამური კაპიტალიზაცია 10 მილიარდი დოლარითაა შემცირებული და 395 მილიარდ დოლარს შეადგენს. ამჟამად Bitcoin-ის ფასი 8864 დოლარს შეადგენს. Ethereum-ი 630 დოლარი ღირს. Ripple-ის შეძენა კი 80 ცენტად შეგიძლიათ. ავტოპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი ევროპის ქვეყნებში საწვავის ფასის მიმოხილვას აქვეყნებს. ორგანიზაციის ცნობით, ბოლო ორი კვირის განმავლობაში ევროპაში 95 მარკის ბენზინის საშუალო ფასი გაიზარდა 0.1 ევროთი და შეადგენს საშუალოდ 1.24 ევროს ლიტრზე. აპრილისთვის შუა რიცხვების მდგომარეობით ევროპის ქვეყნებში ყველაზე ძვირი საწვავი გახლავთ ისლანდიაში, ნიდერლანდებსა და ნორვეგიაში. ამ ქვეყნებში საწვავის ფასი დაახლოებით 25-30%-ით აღემატება ევროპის სხვა ქვეყნების საშუალო ფასებს. კერძოდ ისლანდია ში პრემიუმი ტიპის ბენზინის საშუალო ფასი შეადგენს ევროს და 73 ევროცენტს, დაახლოებით 5.23 თეთრს საქართველოს არსებული დღევანდელი გაცვლითი კურსით. ნიდერლანდებში სუპერის ტიპის ბენზინის საშუალო ფასი შეადგენს 1.79 ევროს, დაახლოებით 5.41 თეთრია. პრემიუმის ტიპის ბენზინი კი 1.72 ევროცენტი ღირს 5.20 თეთრი ევროპულ ვალუტაში. ყველაზე იაფი საწვავი არის რუსეთში. სუპერის ტიპის ბენზინის ფასი 0.74 ევროა, რაც ლარი და 99.98 თეთრია ევროპულ ვალუტაში. პრემიუმი ტიპის ბენზინი კი 0.56 ევრო ღირს, დაახლოებით ლარი და 79 თეთრი. დიზელის საწვავი 0.54 ევრო, რაც დაახლოებით ლარში 1 ლარი და 63 თეთრია. საქმის კურსი დღეს ამი დასრულებული, ხვალ ტევე პირველი სათარში ანალიტიკა გელით მეორშაბათ ამ გემშვიდობებით ნახვამდის.